ვის წინა ნაწილს როგორც თქვი, ძალიან დავკატე ახლა. რავი. 5 წუთიან, წამი, 30 წამიან და წამიანს დავტოვებ, მე ისეთ საათიანებს არ დავალოდებ და გავაგმე. მინდა 18 მინდა ფრანტი გამოვიდეს, მე თავი არ მაქვს თამაში. აი ეს უნდა ჩაუჯდე ხვალ 1-2 საათი მინდა რომ ედიტები გავუკეთო. რაღაცები. ედიტი რა, ანუ სონგები და რაღაცები დავატო რა. თუ არ დამიწერო თუ არა და მერე ანუ მე ვიცი პროსტა ედიტების დადება. მე ჩვეულებრივ კაფეთე ვაკეთებ იმებს რა ედიტებს, მაგრამ ნუ ეხა ნახე რა ხდება რაღაცები ადგილებს ძალიან ვუჭირ მესარიება ხოლმე, იმიტომ რომ ის ამოჭერი, ის მოაჭერი, ის მიაჭერი, რაღაცა, რუღაცა და ჩაღები მაგას ერთ ანუ რა ხაიობდა იმას, რომ იყო შესაბამისი ედიტი რა. ანუ შენ ძალიან ბევრი შეიძლება, შენ უნდა შავი ფონი, ვარდისფერი, წითელი, ანუ ყველაფერი უნდა შეწერო black pony, black fun, რაღაცები, მე თარგმანი მაქვს და ისე თარგმნი. რაღაც кейსებს ამოვიგებ და ხო ეგეთი რაღაცა ხდება რა. ანუ მან არის ედიტების გაკეთება უფასო რა. ზოგან ანუ რაღაცეებზე ედიტების გაკეთება არის ძვირი ფული და რავი. ადამიანს აქვს ტვინი სადაც ანუ მაგ AI ვიდეოებში იღებენ ანუ პროსტა ხარჯავენ ფულს, ანუ დებილები ხართ, მაგაში ფული რატომ უნდა დახარჯო? ანუ ადილი. გადმოიწერა რამე აპლიკაცია, ეს ესე არ იყო, ძალიან ახლოს არის, ანუ იმიტომ რომ რამის მოპარვა გაგიჭირდება. ანუ ნახე რა, ანუ say მოპირდა პროცენტი მაქვს ჯერ რა დავიყანე და ეს აბა შეკითხვა აქ მთელი არის ჩაშერეული ეს თვითონ მექანიზმები სად აქვს რომ მითხრათ. აი ანუ აქ არის მექანიზმი, შენ არის ისინი რო გადიან, ანუ ესე ტრიალზე დადიან ხო, ანუ ამის დაბლა შეიძლება შენ ეს რო გავიდა, ანუ ეს რო გავედი აქ გავედი, ეს რო აქ შედის, ეს დაბლა შედის, ესე მინდის უკან. ესე უკან მიდის. მიდის, იქ იმებით გადის და გამოდის ხო არა, ეგეთი მგონია, იმიტომ რომ რა ვიცი, ჯერ იგივე ბრეინროტები გამოდის ხო. არ შეიძლება და შეცვალო რაღაცები. რავი, აქ ლოკეტ ბაიც რაღაც რა ლოკეტ. 3 წუთი გამარჯვ. ეს 2 წუთი გავუძლოთ რა და მე უნდა გავედი, იმიტომ რომ საათიანს მერე დავუძლებ, თავი არა მაქვს. წავიდეთ, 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 წავიდეთ. ხო და რავი ახლა რა ხდება რა, ძალიან იმიტომ რომ მოყავს პატარა ვიდრე მქონია რაღაც ანუ ძალიან მინდა რა. ხო და იმ პასპორტების რაღაცების წერა მეზარება ხოლმე რა. იქიდან გადაიწერე ხან არ მოდის, ხან ჭერავს და უბრალოდ არ მოდის და რავი. ძალიან იღლება რა ადამიანი მაგების ძებნაში ხო და რავი. ეგეთი რაღაცები ხდება. ხო რაღაცა ესე წერან გამოვიდა, ესე წერან გამოვიდა. ანუ ეგ ყველაფერი ჩადის და უკან ეგ კალათბურთი მოძრაობს. ნახე. ნახე, ანუ ეხლა რა ხდება? აქ ხო აქ გავედი, ჩათვალე ეგ დაბლა მოტრიალდა, ანუ დაბლა გაიარა და ისევ იგივე გაკეთე. იქ მოდი რა აქაც ზუსტად. ეს 2 წუთი მალე გამოდის რა, ტუალეტში მინდა გასვლა. და რავი და დავიღალე. აი ამ ედიტებს ვლოდებ ხო რა. ეს ვიდეო დაიდება 28-ში. გავიდეს ეს 1 წუთი და რავი, აბა მე რა ვიცი რა. ტუალეტში. ანუ ბოლოს არ ახ რა ხდება, ანუ საქმე რა ხდება, ეს ეხლა იქიდან რომ გამოდის, ანუ უნდა გაეტყას რა პრინციპი, ეს რო და იმიტომ რომ ეს რო გადმოცა რაღაცები არის რა ნახე, აი ესეთი ჩრდილი რატომ აქვს? მოდი ერთი შეკითხვა მაქვს, აი ჩრდილს სადამ ლილა ეს ესე ჩრდილი, მაგრამ ტეტო რაღაც ესე ამ სპინინა ბომბარდილა საპატარა ჩრდილი აქვს ვიდრე არის. ანუ ხო რა ჩრდილი უფრო დიდი არ უნდა იყოს ვიდრე ხარ. მე მახსოვს რომ ჩრდილი რო არის ხოლმე რაღაცის, ანუ იმაზე დიდია არ ვიცი ჩრდილი. რა ჩემი ჩრდილი რო იყოს, ანუ ჩემზე მეორად დიდია ხოლმე ჩემი ჩრდილი რა. მაგ პუნქტით არის აქაც გაკეთებული, პროსტო ანუ სენსორები არა ის 10 ხო 10 ის 20 წუთი წამი მალე გავედის, რა წუთი არ გადამრიგოთ. ერთ საათს რომ მოვითმენ მე რო დარჩა ბოლომდე, ანუ რავი რა. მიამომავლე ლაიქი, პოსტა მტვარი ჩემი დროს მაინც გავგზავნე ერთ საათი რომ მომწონს ლოდნი არა. 15, 15, 19, 18, 11, 10, 9, 8, 7, 6, 5, 4, 3, 2, 1, 0. ეხლა უკვე მე დაგემშვიდობებით და დაგემშვიდობებით შემდეგ განახლებებიდან. აბა ნახვამდის.